როცა სახელმწიფო ინგრევა იშლება, როცა ადამიანებისგანაც იცლება, როცა შემოდის სხვა ელემენტიად და ის სხვა ელემენტი უკვე ფაქტურად იკავებს კანონიერი მოსახლეობის ადგილს, ეს უკვე გადაშენება, ეს უკვე დამთავრება, ჩვენ ეს არ უნდა დაუშვოთ და ჩვენ აი ხლა ბაზალეთში მწერენ მაპატიეთ დაიწყო დიდი მშენებლობა და იქ მთელი არაბეთსა და მთელი ჩამოსახლებას დომნიოთ როგორც გავიდა. Мен წერენ ეს ხოცების მომხრები, რომ რატო ხმას არ იღებ? მე რა ხმა უნდა მოიღო? რატომ ეს ხმა ხოცებს არ გითხარით? გაყიდისმეთ კი სამშობლოს და საქართველოს, თუმცა ეს მისთვის სამშობლო არ არის. და როგორც ვარკვევი ბაზალეთში, რომელიც არის წმინდა მიწა ოქროს აკვნის ადგილი, სადაც ილიას ნატერფული ნაფეხური დღემდე ეთყობა, ლილუაშვილი უშიშროების უფროსი ეს ბატონი ყოფილა მთავარი ბიზნეს მენეჯერი, რომელმაც დაიტრია ეს მიწები და ახლა ყიდის 1000 უცხო ტომზე, რომ მალე ბაზალეთში რომ ჩამოყოთ, ქართულად ალბათ ვერ დაილაპარაკებდა. მე მინდა მიმართო ბატონ ლილუაშვილს. საბრალდებო დასკვნას ამზადებს საკუთარი ხელით. შეეშვი ბაზალეთს და შეეშვი იქ იმათ ჩამოსახლებას. ანუ ლილუაშვილი დგას ამის უკან. ბიზნეს მთავარი მენეჯერი არის გასაგური, ახლა ქართულ ბანკის პრეზიდენტი იყო კაცი. მილიონერია ოფიციალური. ბიზნესებს კურირებს ფარულად, ღიად და ახლა ნახაი კარგი 6-4 ადგილი, რომელიც ყველა ქართველის კუთვნილება, მომავლის კუთვნილება და აშენებს არაბთა გაერთიანებულ ემირატებს და ძალიან ცუდა დაამთავრე. მე გაფრთხილებ ამას პირდაპირ ყოველგვარი პოლიტიკის გარეშე, როგორც საქართველოს შვილი გაფრთხილებ. აი ძალიან ცუდად საქართველოს ყველა შვილის ალს გამოხატავ. ხვალვე დაახვიეთ იქიდან.